გეტყვი საქმესზე როგორ ვხედავ რა. საქმე მიზნად ისახავს იმის თქმას, რომ რუსთავი ორი ვიღაცამ გააკოტრა, იმიტომ რომ რუსთავი უნდა დახურონ. Და ამისთვის ჭირდებათ პრეტექსტი. უნდა თქვან, რომ აი ამ ადამიანებმა ნახეთ რა მდგომარეობაში ჩააგდეს კომპანია და ამიტომ ის საცოდაობა იხურება. ეხლა პატსალეს გიგონია, რომ ვითომ რომ ვიღაც რაღაც გააკეთებს, მაგრამ შეიძლება ეს კომპანია რა თქმა უნდა დაიხურება სავარაუდო წლის ბოლომდე.